Ასექსოდაც ხრაზე ხვდებით ერთმანეთს რადიო ფორტუნას უსმენთ გადაცემას შვიდი რჩევა ფსიქოლოგისგან. მე მარტა ქავრუმიძე ვარ და ჩემ დღევანდელი გადაცემის სტუმარი, რომელიც უკვე სტუდიაში იმყოფება, ქალბატონი მარინა კაჭარავა, ფსიქოლოგი. მოგესალმებით. Ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამინახეთ დრო და ხართ ჩემ დღევანდელი გადაცემის სტუმარი და ვფიქრობ, ძალიან საყურადღებო თემაზეც ვისაუბრებთ დღეს და მოვისმენთ თქვენს პოზიციას ამასთან დაკავშირებით. ეს არის ოჯახის როლი ჯანსაღი პიროვნების ფორმირებაში. ოჯახს აქვს ძალიან დიდი გავლენა. ამაზე უკვე არაერთხელ გვისაუბრია, არაერთხელ გაჟღერებულა იმისთვის, რომ პიროვნება გაიზარდოს ჯანსაღ გარემოში, იმისთვის, რომ ქონდეს ჯანსაღი შეხედულებები, შემდეგ გააცხოს თავისი ცხოვრება და მაქსიმალური თეთრ კომპლექსებისგან და სხვა რაღაც იარლიყებისგან იყოს თავისუფალი. თუმცა რთული პროცესია. რამდენადაც ცნობიერებენ, ჯერ ეს კითხვა მექნება თქვენთან, ქართულ სინამდვილეში ამ ყველაფერს მშობლებს გულისხმობ. მოგესალმები მარცა, მადლობა მოწვევისთვის და ყოველთვის საინტერესო თემები გაქვთ. დიდი მადლობა. ოჯახი არც არის პლატფორმა, ეს არის ფუნდამენტი, რაზედაც დგას კაცობრიობა ზოგადად, იმიტომ რომ როგორც ამბობენ, ღმერთმა ოჯახად შექმნა ადამიანი, ანუ მარტო ადამიანი არ შეუქმნია, ადამი და ევა. ეს ოჯახი არის ძალიან მნიშვნელოვანი ჯერ ცალკე ერთეული და ინსტიტუცია, რომელიც შესაძლებელია ძალიან ბევრ ფუნქციას მოიცავდეს თავის თავში. ამ ფუნქციები, აი მოდით მოვისმინოთ რამოდენიმე მაინც მნიშვნელოვანი ფუნქცია და ვნახოთ რამდენად ვასრულებთ ამ ფუნქციას, ხო? ოჯახი არის ის, რომელსაც აქვს თავისი ეკონომიკა, თავისი ფინანსები, ის განკარგავს რაღაცა გარკვეულ კაპიტალს. და თუ ამას ვერ ახერხებს, ან იმის გამო რომ უჭირთ, ან იმის გამო რომ სხვები ეხმარებიან, ეს არის უკვე დისფუნქციური ხშირ შემთხვევაში. რამდენიც არ უნდა დაეხმაროს სხვა, მაინც ძირითადად ოჯახის ფუნქცია არის ეს, რომ ის განკარგავდეს რაღაცა გარკვეულ ფინანსებს, რა თქმა უნდა. ანუ მისი ფუნქცია გამოკვება, მისი ფუნქცია სითბოს უზრუნველყოფა, მისი ფუნქცია იქ მყოფი ადამიანებისთვის, ჯერ თუნდაც ორი ადამიანისგან შედგებოდეს ეს ოჯახი, ხო, წყვილისგან და შემდგომში უკვე ბავშვებისგან, მისი ფუნქცია სიმშვიდე, მშვიდობა და უსაფრთხოება, რა ძალიან მნიშვნელოვანია, და ასევე შვილიერება, შვილების ყოლა, ანუ მომავალი თაობის გაჩენა, რაც მთლიანად კაცობრიობის განვითარების ციკლში ჯდება. სწორედ ესე, რომ ერთი თაობა, მეორე თაობა, მესამე, თანდათან მოხუცები მიდიან, შემდგომში მოდიან ახალგაზრდები, მერე ისინი მოხუცდებიან, ბავშვები იზრდებიან და აი ამ ციკლში ვტრიალებთ ყველა ჩვენთაგანი და ამან მოგვიყვანა აქამდე. ასე რომ შვილიერება და ეს, ასე ვთქვათ, ეს ფუნქცია აქვს მას და ძალიან მნიშვნელოვანი ოჯახისთვის იყოს მიზიდულობა სქესთა შორის, დედას და მამას შორის, რომ ეს არ დაიკარგოს მიუხედავად ვთქვათ ყველა იმ მდგომარეობისა, რა მდგომარეობაში შეიძლება ჩავარდეს ეს ოჯახი. ანუ მიმზიდველი და მომხიბვლელი მუდამ უნდა იყოს ერთი ადამიანისთვის მეორე. შეიძლება ეს ვიღაცისთვის რთულია, მაგრამ ადამიანს შეუძლია თავის თავში რაღაცა, აი როგორც ხელსაწყოს გავაწყობთ, ხო, რაღაცა დავაწყობთ, ისე შეუძლია საკუთარი თავი განაწყოს, დააწყოს და ძალიან ბევრი რესურსი აქვს, რომლის გამოყენებასაც ჩვენ ვერ ვახერხებთ, და გამოიყენოს ის რესურსი იმისთვის, რომ ოჯახი, გარდა იმისა, რომ შექმნას ადამიანმა, ის შეინარჩუნოს, იმიტომ რომ არ არის ადვილი, მას აქვს განვითარების თავისი კრიზისები, ერთი წლის, სამი წლის, ისევე როგორც პიროვნების განვითარებას, ბავშვის გაჩენის მერე კრიზისი, რაღაცა 7-8 წლის კრიზისი და ასე შემდეგ. ეს კრიზისი დგება ისევე პირველი სამი წლის მერე, როდესაც სექსუალური ლტოლვა უკან მიდის და უფრო მეგობრობა შემოდის. ეს თუ ვერ მოხერხდა ამ შემთხვევაში, ისევ კრიზისია. და როგორც კოცონს ჭირდება რაღაცა შემორაგვა და სული შებერო, ისე ჭირდება ურთიერთობას, ნებისმიერ ურთიერთობას, მათ შორის მეგობრობას. ოჯახი პირველ რიგში მეგობრობაც არის, ხო, და მით უფრო ცოლქმრულ ურთიერთობას. ანუ რაღაცა უნდა გავისარჯოთ ამისთვის. ესე არ არის ახლა, ზოგს გონია რომ აი გავთხოვდი და მორჩა, ეს ზღაპრებშია რომ გათხოვდა და სამუდამოდ ბედნიერი იყო და სულ ქორწილია. თუმცა ეს სამწუხაროდ ძალიან ხშირად მსმენია ფრაზა, რომ
აი ადრე უფრო იყო რაღაც შეყვარებულობის პერიოდში რომანტიზმი საჭირო თუნდაც და შემდეგ უკვე რაღაცნაირად ნელდება ეს და აღარ არის საჭირო აი ეს შენთება ანთება რასაც თქვენ ახლა საუბრობთ ხო როგორც კოცონს სჭირდება პერიოდულად ანუ მე ვფიქრობ წყვილშიც აი ეს უკვე როდესაც ორი ადამიანი უღუდება და ერთად არის იმ პერიოდში საჭირო რაღაც გარკვეული ეტაპების გადალახვასთან ერთად ის პატარ-პატარა დეტალები თავის როლს თამაშობს და იმისთვის რომ არ გახდეს რაღაც ერთფეროვანი და ერთ რაღაც მიმართულებით არ მიდიოდეს ყველაფერი და მოსაბეზრებელი და მოსაწყენი არ იყოს ოჯახი. ძალიან სწორად შენიშნეთ, აუცილებელია შიდა რიტუალები ოჯახში, შიდა რაღაც აღნიშვნები, რაღაცა ეს რაღაცნაირ რომანტიკული საღამოები, სადღაც 2-3 დღით წასვლა, თუნდაც დღეს არის საქართველოში ამის საშუალება, იქ რა ვიცი, არ დავასახელებ ამ კურორტებს, რომელიც უამრავია და უხვად არის. განრიდება ყველასგან და მარტო ყოფნა ერთმანეთის თვალებში ჩახედვა მოსმენა რაღაცნაირად მეტი კონტაქტი თითქოს იცით ზოგჯერ მე ერთხელ ამას წინათ მოხდა რომ ერთ ბიჭს ვკითხე რატომ გას ვკითხე არ მახსოვს რა ფერის თვალები აქვს შენ ცოლს მეთქი და უიო კი არ დავკვირვები ვარო ნახავ ახლა სახლში ანუ რამდენად როგორ ცხოვრობთ არა თითქოს რბოლაში ვართ და თვალებშიც კი არ ჩაგვიხედავს ერთმანეთს და თვალის კონტაქტიც კი არ აქვს ადამიანებს ეს ამ მნიშვნელოვანია ეს შიდა რაღაც პატარ-პატარა დღესასწაულები და ყოველთვის უნდა იყოს რაღაცით მომხიბვლელი ქალიც და მამაკაციც უნდა იზრუნონ თავის გარეგნობაზე ჰიგიენაზე სისუფთავეზე ეკოლოგიაზე ესე ძალიან მნიშვნელოვანია იცი ზოგჯერ არის ხოლმე რომ ქალი გააჩენს ერთი ორ ანსამბავს და ამას ქვია ქალი კრუხი მე არის მოუვლელი რაღაცნაირად აჯაჯული დაჯაჯული შეიძლება დასრული ტანსაცმლით თმა და უვარცხნელი და ის იმადლება რომ აი მეტი რა ვქნა მე ამდენი შვილი გავაჩინე და ეხლა ამიტანეთ ესეთი ეს ძალიან ძიმეა სატანია მამაკაცისთვის იმიტომ რომ ის რა თქმა უნდა შვილების გამო რაღაცის გამო შეიძლება იტანდეს მაგრამ შემდგომში მისთვის ცოტა ძიმე ხდება ურთიერთობა ასევე ემართება ქალსაც ოდესაც ის უვლის თავს ოდესაც ის იზრდება ვითარდება სწავლობს და მისი მეუღლე კი რჩება იმ 18 წლის თუ 20 წლის ასაკში არც ვითარდება არც არ პირიქით ეს ნარკოტიზაცია თუ ალკოჰოლიზაცია თუ რაღაცა პრინციპში რაღაც აბსურდულ თემებში უაზრობაში რჩება და მოზარდობის ასაკში ხო თუ არ გაიზარდა შესაძლებელია ეს უფსკრული გაჩნდეს მათ შორის და არ მიხედა თავის თავს არ მოუარა თავის იგივე ჯანმრთელობს ყველაფერს გულისხმობ დაწყებული გარეგნობიდან კბილებიდან თუ რა ვიცი ნებისმიერ კანიდან თუ ნებისმიერი დეტალიდან დამთავრებული ჯანმრთელობამდე ზოგადად ანუ ადამიანი პირველ რიგში საკუთარ თავს უნდა განიხილოს ხილავდეს პიროვნებას და პატივს სცემდეს. სხვა შემთხვევაში სხვას ვერ შეძლებს რომ პატივისცეს. ჯერ აი ეს აუცილებელი პირობა. საერთოდ ზოგადად ოჯახი შეიძლება თავისი ფუნქციონალურობის მიხედვით იყოს დისფუნქციური და ფუნქციური. ეცით დისფუნქციური არის ძალიან ბევრნაირი ოჯახი და ფუნქციური არის მე ვიტყოდი რომ ერთი ტიპის და მე ავხსნე ამას. მაგალითად დისფუნქციური შეიძლება იყოს ოჯახი თეატრი, სადაც ყველგან ყველა რაღაც როლს თამაშობს. რატომ ხდება ამ სცენარის არჩევა? სწორედ იმიტომ რომ რაღაც არის დასამალი, რაღაც არის შეფუთული, არავინ გაიგოს, აი ფარდები ჩამოვაფაროთ ეს ჩვენი რა თქმა უნდა შიდა რეალურად ყველამ ყველაფერი იცის ხოლმე ესეთ დროს რა თქმა უნდა შიდა სამზარეულო სხვა არის და ინტიმური თემები მე იმას გეუბნები რომ ეს აუცილებელია პირიქით არა ეს შენი საკუთარი გაქვს მაგრამ აი დამალვა რაღაცის და ისეთი დამალვა რომ ამის გამო ტყუილებში გახლართვა და მე რაღაცა ისტორიების მოგონება და ამის გამო დელეგირება ხდება ოჯახის ყველა წევს რომ აი შენ ამას იტყვი შენ ამას მოდი ხე ეს იმან ეს არის ფიქროს და თქვენი თქმის არ იყოს მარტა ყველამ ყველაფერი იცის ზოგჯერ ოჯახის წევრებზე მეტად ხებმა იციან იმ ოჯახში რა პრობლემაა ну, ეს არის ჩვენი რეალობა. არის ქალბატონ მარინა, რას უკავშირდება აი ასეთი ოჯახები? ანუ ხვების და სანახად ცხოვრობენ ეს ადამიანები რეალურად და არა იმისთვის, რომ ტრამვულ გამოცდილებას იცით. ჯერ ეს ერთი ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხვების აზრი მასთან, რამდენიც არ უნდა ვიცა
ვნახოთ ჩვენ სოციალური არსებები ვართ და სოციუმში არსებობა ნიშნავს გათვალისწინებას პირდაპირ თუ ირიბა თუ გადატანითი მნიშვნელობით სხვის აზრის. რა თქმა უნდა, მე ჩვენ მინდა რომ კარგი ფიქრობდნენ ჩემ ოჯახში, რა სამაგალითო და ესეთი რაღაცა განსაკუთრებული და ამ დროს ჩვეულებრივი ან ჩვეულებრივზე შეიძლება უფრო მეტი პრობლემებით. და როგორც ეს ეს ტრამვული შეიძლება იყოს დასაფარი, ფსიქიკური ჯანმრთელობა ვიღაცის შეიძლება ქცევა, შეიძლება რაღაცა ვთქვათ ისეთი, აი ამას ეძახიან ჩონჩხებს კარადაში, ხო, ყველა ოჯახს რაღაცა აქვს ისეთი, რასაც შეიძლება საიდუმლო იყოს. რაზეც შეიძლება საუბარი არ უნდოდეთ, მაგრამ მე არ ვიცი, ტყუილების არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს ტყუილი ამ თემის უფრო მეტად წამოწევას იწევს. ზოგადად არ ვიცი, რამდენ ხანს სწორად ფიქრობთ თქვენი შეფასებაც მაინტერესებს, თუ პრობლემაზე საუბარს ერიდებიან, ის პრობლემა არ გვარდება. ანუ პრობლემის მოგვარება იწყება მას აღიარებით პირველ რიგში, რომ ეს პრობლემა არსებობს და შემდეგ უკვე ამ პრობლემაზე მუშაობა ოჯახის წევრების ერთობლივი მუშაობა საჭირო, რა თქმა უნდა. თქმა უნდა, თვითონაც ისვენებს, აი მაგალითად ყავს ოჯახში ფსიქიკური პრობლემის მქონე ადამიანი, ვთქვათ, მძიმე რაიმე დაავადების მქონე, რასაც მალავენ და იგონებენ მასზე, თხსავენ ისტორიებს, ყველა მიცის რომ მას პრობლემა აქვს და პირიქით ამ აღიარებით ყველა დაისვენებს, თვითონაც ისვენებს ის ადამიანის, ვისაც პრობლემა აქვს. და მე იმას კი არა რომ გამოხვიდე რადიოში, მოყვე ან ტელევიზიაში, არა, უბრალოდ არ დამალო, ნუ რაც არის ეგ არის, ხო, მიიღო ის რეალობა, რაშიც ხარ. არის ოჯახი მეორე დისფუნქციური ტიპი, არის ოჯახი ციხესიმაგრე. სხვათა შორის ეს ციხესიმაგრე არის ხოლმე რომ იმდენად ისე დაცვას აკეთებს საკუთარი შვილების და ოჯახის, მამაკაცი იქნება თუ ქალი, რომ თითქოს აი შემოსევა გარეთ, თითქოს რაღაცა მტრები არიან და ამ მტრებში უნდა მაქსიმალურად დაიცვას. ეს ისეთ ნევროტიზაციას იწვევს ოჯახის წევრების, მუდმივი თავდასხმის მოლოდინში არიან. და რა თქმა უნდა, ოჯახი არის ციხესიმაგრე გარკვეულწილად, ოჯახი არის ის ადგილი, სადაც გელოდებიან, ის ადგილი, სადაც უსაფრთხოება უნდა იყოს, მაგრამ არა ეს რაღაცა ბუნკერი, სადაც სათური სამსახურის გაწევა ერთმანეთისთვის, სადაც არანაირი არც ინფორმაცია უნდა შემოვიდეს, არც არაფერი, აი მაქსიმალურად სტერილურ და გადასპირტულ გარემოში, რომ არ დაზიანდეს. ეს არ ხდება, იმიტომ რომ ადამიანს ბავშვობიდან უწევს გარეთ კონტაქტი, გასვლა, ბაღი, სკოლა, სოციუმთან ურთიერთობა. და ოჯახში მე იმას კი არა რომ რაი მაგალითად ზოგ მეორე უკიდურესობა, რომ თქვათ იგი გინებას ასწავლიან ბავშვებს და რაღაცა თქვათ ღვინოს ასმევენ თუ არ აღს სამი წლის ბავშვ, არა, ეს არის აბსოლუტურად არაჯანსაღი პოლარობა. მაგრამ აი ის მეორე პოლარობაც, რომ ყველაფერი დასპირტული უნდა იყოს და ყველაფერი თქვათ რაღაცა, ყველა პრობლემას არიდონ უნდა და რეალურად ბაქტერია უნდა მოსპოს მის გარშემო, სხვა შეიძლება ნებისმიერი გაგებით, როგორც თქვათ ინფორმაცია ციული ისე სხვა, ესეც იწვევს ძალიან დიდ ნევროტიზაციას. თემა რომ განვაგრძოთ, ქალბატონო მარინა ჯანსაღი, ოჯახი რას გულისხმობს თავის თავში და საერთოდ როგორ იწყება პრობლემის მოგვარება და აი სი ჯანსაღისკენ როგორ მივდივართ? მადლობა მარტა, მართლაც ეს არის ძირითადად მთავარი ღერძი ამ საკითხის, რას ნიშნავს სი ჯანსაღი და რას ნიშნავს ფუნქციური ოჯახი, ხო? იმიტომ რომ დისფუნქციური მართლა ბევრნაირი, ხა ცემა წყება, ძალადობა, რასაც გნებავთ იმას ის შეიძლება. ერთმანეთის დამცირება ხშირად არის ხოლმე, თვითშეფასების დაქვეითება წყვილში. როდესაც ოჯახი იქნება, ორი სხვადასხვა ადამიანი ხვდება ერთმანეთს, სხვადასხვა კულტურიდან, სხვადასხვა ოჯახიდან, სხვადასხვა ურთიერთობების პატერნიდან და სხვადასხვა ჭრილობებით. ჩვენ ყველა რაღაც ჭრილობით მოვდივართ ბავშვობიდან. და თუ ადამიანმა თავის თავზე არ იმუშავა პირველ რიგში, ძალიან უჭირს ეს ურთიერთობა, იმიტომ რომ თავიდან ეიფორიაში როდესაც არის, ის ბევრ პრობლემას ვერ ხედავს, ვერც თავისას მეწყვილის, პარტნიორის პრობლემას, მაგრამ თანდათან რომ გადის დრო, ეჯახება რაღაც ისეც, რაც მისთვის სრულიად გაუგებარი და მეუღებელია და იწყება რა? იწყება ურთიერთ ბრალდება, წამოძახება, შეურაცხყოფა, იარლიყების მიწებება, აი რაღაცა უპატიებლობა და მუდმივი დიდაქტიკური ტონი. აი მე დაახლოებით მე ესეთი მინდოდა და მე ეს არც მიფიქრია და ეს არ მეკადრება და რაღაცა მსგავსი, რომ ჩემი ცოლი ასეთი უნდა იყოს და ჩემი ქმარი კიდე ისეთი.
და ძალადობა ერთმანეთზე. ანუ სივრცეს არ აძლევენ ზოგჯერ ერთმანეთს იმის, ან ერთი უკიდურესობა არის, რომ საერთოდ ის ალთასარი და ეს ბალთას არ ინტერესებს. და მეორე არის, რომ საერთოდ პრივატული არაფერი აღარ არის. რას ნიშნავს ფუნქციური ოჯახი? ფუნქციური ოჯახი ნიშნავს, რა თქმა უნდა, სიყვარულით შექმნილ ოჯახს, სადაც არის სიყვარული. და ეს სიყვარული, რომელიც არ არის მხოლოდ სხეულებრივი სიყვარული, რომელიც ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი მდგენელია ოჯახში და უნდა არსებობს, მაგრამ ეს არის მეგობრობა, ღირებულებითი პრობლემები, სხვათაშორის ღირებულება რა არის, რა არის კარგი, რა არის ცუდი, რა შეიძლება, რა არ შეიძლება, ვაი მორალი. ესე ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ თანხვედრა რამდენად ხდება ხო ამ პროცესში? რამდენად ხდება თანხვედრა დიახ, და მაგრამ გარდა ამისა, რამდენად შეგვიძლია ემპათიურები ვიყოთ, ანუ მის ადგილას დავდგე და მისი ფეხსაცმელი ჩავიცვა და ისე შევხედო სამყაროს მისი თვალებით, რამდენად შემიძლია, რომ მის გადაკეთებაზე არ ვიზრუნო და მივიღო ისეთი, როგორიც არის, და რამდენად შემიძლია პატივი ვცე მას მიუხედავად ყველაფრისა. აი, პატივისცემ არის უალტერნატივო, მე ხშირად ვამბობ, იცით ამას. აი, ხო რთულია თითქოს ეს, აი, როგორ შევინარჩუნო, ძალიან ბევრი წყვილი მოგმართავს ჩვენ და ამბობენ, რომ აი რაღაც გაფუჭდა ურთიერთობა და რო ვეუბნები, აი მოყევი ერთი ფაქტი, რომელიც იყო თქვათ გარდამტეხი ან თუნდაც ერთი ჩვეულებრივი ჩხუბი, და იმდენი შეურაცხყოფა ერთმანეთის და იმდენი წამოძახება და ისევ იმ წარსულში დაბრუნება, რომლიდანაც ძლივს გამოვიდნენ, რომ პრაქტიკულად რეტრავმატიზაცია ხდება მუდმივი და შეუძლებელი ხდება მერე ერთმანეთთან ურთიერთობა. ძირითადად ამის მიზეზი არის ის, რომ სათაურების და იარლიყების დარქმევა ხდება. შენ ესეთი ხარ და შენ ასეთი ხარ და ასეთი რომ გონი ხარ რაღაცნაირი, ვთქვათ უზრდელი, ვთქვათ ფეთხომი, ვთქვათ უყურადღებო და ასე შემდეგ, ყველა ფაქტს შემოვყრი ამ სათაურის ქვეშ და მე უკვე ეს მონაცემებზე დაფუძნებული მაქვს ბჭყალებში, ნუ ნამდვილად ესეთი ხარ. ანუ გენერალიზება ხდება რამოდენიმე ფაქტის. მაგალითად, მარტა ხარ, სულ რომ ორჯერ დალიოს ადამიანმა ცხოვრებაში, მეტი არ დაულევე და ორივეჯერ თქვენ შეგხვდეთ, თქვენ ხო ვერავინ ვერ დაგარწმუნებთ, რომ ის არსვამს, ხო? აი მართლაც ესეა, იმიტომ რომ ის მოორჩა უკვე, ის არის ან ლოთი ან რაღაც. ესე ხდება დარქმევა ერთმანეთზე სახელის, ზოგჯერ უაპელაციოდ იარლიყის მიწებება. და ძალიან რთული, აი ქართულ ენაში ბევრი ანდაზა სახელის გატეხასო, თავის გატეხვა ჯობეო, იმიტომ რომ ის სახელის გატეხვა გულისხმობს იმას, რომ მისგან მოლოდინებია უკვე კონკრეტული. ამიტომ უნდობლობა, შენ წახვალ ამას იზამ, შენგან მაინც არაფერი არ გამოვა, შენ კაცი არ ხარ, შენ ქალი არ ხარ და აი ამაში ცხოვრება წარმოუდგენელი ხდება, შეუძლებელია იცხოვრო. შეიძლება რაღაც პერიოდი გაძლო, მაგრამ მერე უკვე შეუძლებელი ხდება აი ამ ბრალდებაში, აი ამ რაღაც წამოძახებაში და მუდმივ შეურაცხყოფაში ყოფნა. და ზოგჯერ აი ორი მოედანი რო წარმოვიდგინოთ, ერთ მოედანზე აიყოს როგორ ვიქცევით და მეორე მოედანზე რო ჩამოვწეროთ ყველა ის მიმართება, როგორ არის სწორი, მოდი ესე ვიტყოდი, როგორ არის უკეთესი, რომ მოიქცეთ. შეიძლება არ გიშველოს და მაინც დაგენგრეს ურთიერთობა სწორად მოქცევის შემთხვევაში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე მექნება განცდა, რომ მე ვეცადე, მე ჩემი ნაწილი, ჩემი წილი პასუხისმგებლობა ავიღე და შევასრულე. ქალბატონ მარნა, ჩვენ გვაქვს ჯგუფიც გადაცემის შვიდი რჩევა ფსიქოლოგისგან, სადაც ხშირად იწერებიან ჩვენი მსმენელები და მაყურებლები, და ძირთად როდესაც აი ამ თემაზე გვწერენ ხოლმე, იქ არის ერთი პრობლემა, ანუ წყვილში ერთმანეთს არ უსმენენ. ანუ ეს მოსმენის კულტურა, რომელიც უნდა არსებობდეს ალბათ წყვილ შორის და თუნდაც გაგების თემა, მოსმენიდან შინაარსის გამოტანა და შემდეგ უკვე აი ამის გათვალისწინება, აი ეს არ არსებობს და თითქოს ხშირად ქალბატონები იწერებიან ვიდრე მამა კაცები და ამბობენ იმას, რომ იმდენით არ უსმენს მეწყვილე, იგივე მეუღლე, რომ აზრი აღარ აქვს, მასთან ლაპარაკს და იქ უკან სერიოზული განხეთქილება ჩანს, რა თქმა უნდა, მოწერილიდანაც ძალიან აშკარაა ეს ყველაფერი. რას უკავშირდება ეს მოსმენის პრობლემა წყვილებში? თან საინტერესო კითხვა, მადლობა მარტა.
ძირითადად ეს ქალები ემსგავსებიან დედებს და რაღაცა საკში დედის მოსმენა აღარ უნდა, აი მოზარც არ უნდა რომ დედას უსმინოს და აი ეს გაუთავებელი ბურღვას რო ეძახიან შენიშვნები და ეს ცოლი თუ დედად გადაექცა დედისგან ხო ადამიანი მიდის რაღაცა საკში და ცალკე ან მამაკაცებისთვის არიან ცოლები დედების როლში საუბრობ მე ის ხო დედას გამოეყო და ცალკეა და უკვე მეორე რაღაცა სხვა შესრულებით დედა გამოჩნდა მის სახში და ის პირველი ნამდვილი დედა რო არის იმას კიდე იტანს იმიტომ რომ ის დედაა და ხა ნუ როგორც არ უნდა ვთქვა გაუბურღოს ტვინი რა გაეწყობა მაგრამ ეს მისთვის არ არის კონსტანტა ცოლი ამ შემთხვევაში ნუ რომელიც გადაექცევა გაუთავებელი ჭკუის დარიგება გაუთავებელი ნახეთ რა არის მე ვიცი აი ყველაზე ცუდი სიტყვარი მე ვიცი არაფერი არ ვიცი მე ეხა მე ვიცი შენ რას ფიქრობ მე ხო ვიცი შენი ამბავი და მე რე მოვაყოლო ოღა ტკივა არა ის ეხა რაღაცას იგონება აი ეს ფრაზები ყველაფერი არის დამანგრეველი იმისთვის არაფერი არის არ მიცნო პრაქტიკულად დაწቀბული არა მაგ მიმთავრებ უკვე ნათქვამს და რა ხდება იცით მე რაღაც საუბარს რო იწყებს ადამიანი ეგრევე ჩხუბზე გადადიან მაგალიც მოვიყვან აი ერთი სიტყვა მაგალითად რატომ თქვათ რა არის რატომ დაიგვენე რატომ დალიე რატომ რატომ ჩვენი არაცნობი არის მე რა გეკმება როგორც თავდასხმა აუცილებლად იწვევს გაღიზიანებას და გადმოდის ისიც საუკეთესო თავდაცვა თავდასხმა და რა შენ კითხო ხა რატომ დაატყდება და ბოლოს შეიძლება ისიც ჩხუბზე გადავიდნენ რომ ეს ქალი დაიბნეს რა გითხარი ისეთი ესე რო გაგიჟდი ხო რა არა მაქვს უფლება კითხო რატო დაიგვენ ნახეთ რა არის სწორედ ესე დაყენებულმა საკითხმა რატომ ეს ის კითხვა ორში როდესაც ისმება რომელსაც პასუხი უნდა მოყვეს წესით იმიტომ ნახეთ როგორი კითხვა რატომ და იმიტომ იმიტომ რომ რატომ არის ბრალდება არ მოიაზრებს თავის თავში მოსმენას უკვე მე უკვე გაბრაზებული ვარ მე შენზე კარგად ვიცი რატო დაიგვიანე ამიტომ იქ საბურავმა დაეშვა თუ მეზობელი შეხვდა აღარ გისმენ და აქედან იწყება უპატივცემულობის გამოსვლა არის უკვე ეს გეფი თუ ეს უბსკრული თანთან ისდება და ბოლო კითხვა ქალბატონო მარინა ჩვენი საეთერო დრო სანამ დასასრულს მიუახლოვდება თქვენ აღნიშნეთ რომ ხშირად ცოლები დედის პოზიციაში აღმოჩნდებიან ხოლმე აქვე ესეთ კითხვა მექნება ხომ არ ზრდიან დედები ხშირ შემთხვევაში ბიჭებს ისე რომ სჭირდებათ კი დედა უკვე ცოლის მოყვანის შემდეგ. იმიტომ რომ აი ეს ფენომენიც რაღაცნაირად კითხვებიდან გამომდინარე გამოიკვეთა, რომ რაღაცნაირად უფრო დედის ფუნქციაში ვარ ვიდრე ცოლის ხშირ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ბიჭებსაც და გოგონებსაც დედების დიან და მამები ბუნებრივია და ჩვენ. ან ეს მუდმივად ბავშვის როლში ჰიპერმეორე დედობა ნიშნავს ზუსტად მაგას, როდესაც ყველაფერს უწყვიტავს თავის შვილს ისეც ბევრ რამეს უწყვეტავ ჩვენ შვილებს პატარა როცა არიან მაგრამ არჩევანის საშუალებას ინიციატივას ავტონომიურობის ჩაკვლა თუ ხდება ადამიანში და ყველაფერს მე უკეთებ მაგალითად შეიძლება სახში გაიქცეს დასრული შვილის მქონე ან ქმართან ცოლი რო ეხა მაცივრიდან ვერ გამოიღებს საჭმელს იმიტომ რომ ნუ რაღაცნაირია და რანაირია რას ნიშნავს ეს მე ერთ რამეს ვიტყვი რომ ყოველთვის შეიძლება განახლება რეფრეშირება როგორი დედა და мама არის ყველაზე საპატივცემო ადამიანი ჩვენ ცხოვრებაში და როცა აღარ ბრაზობ ესე იგი გაიზარდე სანამ ბრაზობ ბავშვი ხარ ესე იგი და ამიტომ უნდა დავანებოთ იმას თავი მათრა შეეშალოთ და მოდი ჩვენ შევქმნათ ჩვენი თავი და ჩვენ ვეცადოთ რომ რაღაცა გადავაკეთოთ ჩვენ თავში და ისე მოვიქცეთ რომ შევინარჩუნოთ რომ სასიამოვნო გახდეს რომ არ იყოს ეს ოჯახი და ოჯახური ურთიერთობები ტვირთი რომელსაც ვეღარ ზიდავ რომელიც გადაგდებაც უნდა სიზიფეს მიცარდა ემსგავსოს ცხოვრება რომ რაღაცას მიაგორებ გაგიგორდება და კიდე უნდა აიტანო და კიდე ეს აუცილებელი აქ რა მოსმენა თვალის კონტაქტი შეხება მოფერება, ჩახუტება, ერთად რაღაც დროის გატარება, ერთად რაღაც საქმის კეთება. ამერიკაში ერთ-ერთ კვლევა მაჩვენა ერთ-ერთმა, რომ ოჯახები, სადაც ერთად აკეთებენ სადილს, მერე ერთად სადილობენ, უფრო მეტად შედუღაბებულია და არ ინგრევა. დღეს რა ხდება? ვინ როდის რა სჭამს, არავინ არ იცის და რსად ჭამს, როგორ ჭამს და მართლა ყველა მუშაობს, ყველა დარბის და კონტაქტები აღარ არის, თვალის ფერი არ იცის.
ხვდებით, იმიტომ რომ არ დაჭერებია. ეს გამახსენდა ახლა თქვენ ფრაზაზე კონტაქტთან დაკავშირებით. და ეს კონტაქტი არის მნიშვნელოვანი, ერთად წასვლა. აი ეს იგივე საზღვარგარეთ საკმაოდ, იგივე ამერიკაში ძალიან ოჯახზე ორიენტირებული კულტურაა და ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ იქ პარასკევი, შაბათი, კვირა, ახალგაზრდა თუ დახტის და ცეკვავს. ის ოჯახი ერთად ატარებს ამ დროს ბავშვებთან ერთად, ისეთ მეგობრებთან, რომელსაც შვილები ყავთ, სადღაც მიდიან ვიკენდზე, იქ რაღაცა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს გამახსოვდება, ხო? რა გამახსოვდება ცხოვრებაში? ის რაც არის ბმაში დიდ ემოციასთან, ან გაოცებასთან, ან ინტერესთან, ან სიხარულთან, ან ბრასთან, ან შიშთან, ხო, რა თქმა უნდა. და ესეთი ბევრი სიხარული ერთმანეთს რომ მოუტანონ ადამიანებმა, თუნდაც აი რაღაცა თვეში რამოდენიმეჯერ, ეს უკვე ძალიან გააფერადებს მათ ჩვენს, ასე ვთქვათ, ბჭყალებში ნაცრისფერ ყოფას. და სინამდვილეში არ არის ეს ნაცრისფერი, არის ძალიან ფერადი, ძალიან ლამაზი, ძალიან მშვენიერი. იმიტომ რომ სიცოცხლეა თვითონ ძალიან დიდი ღირებულება. ის რო თენდება, ის რო ამდება, ის რო, რა ვიცი, ხარ, ცოცხალი ხარ, ხელები გაქვს, ფეხები ხარ, ჯამთელი, ისო ცოცხლები ხარ. და ამისთვის არსებობს მადლიერება, რომელიც თუ არა გაქვს, ეხა რაც არ უნდა სიტუაციაში აღმოჩნდე, მაინც რაღაცა დრამატურგიას ქმნი, მაინც რაღაც ადამიანი უკმაყოფილოა. და თუ მადლიერი ხარ, ადამიანში რომ მადლიერი იყოს, რა ვიცი, ხახვით და პურით, და აი ძალიან ნიშანდობლივია. ფსიქოსომატური დაავადებები არ აქვთ აფრიკის ტომებში ბევრს, იმიტომ რომ არ არიან ამბიციურები, თქო, არ არის რაღაცა ის რბოლა რა აქვთ და კონკურენცია, რომელიც აქვს ცივილიზებულ სამყაროში. იქ შეიძლება ძალიან ბედნიერი იყოს, რა ვიცი, ბანჯოზე უკრავდეს და იყოს, ხო, აი გააჩნია კიდე ვის რა მისწრაფებები აქვს. და იცით, წარმატება ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია ფსიქიკური ჯანმრთელობა, სიმშვიდე, აი რაღაცა ურთიერთ გაგება, მოსმენა. თორე ეს წარმატება თუ ყველაფრის ხარჯზე მოხდა, ურთიერთობების, ჯანმრთელობის, ვიღაცის სიცოცხლის, მაშინ მას უკვე, აი როგორც ფროიდი იძახდა, მსხვრევა წარმატების დროს, ყველაფერი შეიძლება დაემსხვრეს ადამიანს. პრინციპში დასკვნის სახით, რომ ვთქვათ, ჯანსაღი პიროვნება ფორმირდება მას შემდეგ, რაც გააცნობიერებს იმ თავის ტრავმებს, რომელიც აქვს თუნდაც ბავშვობიდან, ხო, მიღებული და გარემოსგან, და შემდეგ უკვე გაიზრდება, გაანალიზებს და შემდეგ იწყებს ახალ ცხოვრებას აქედან იდეაში. ძალიან მომეწონა ერთ-ერთ სადღაც წავიკითხე ჰოლანდიაში მამაკაცები რომ მივლენ სახლში, ხუთი წუთი მანქანაში შედანო და ტოვებენ ყველაფერს ნეგატივს, რაც სამსახურში იყო. აი ეს ნეგატივი რაღაცნაირად სადაც არის, იქ იყოს, იქ ისიც ჩვენი ცხოვრება, მაგრამ სახში შედი სიყვარული, ციტფოთი და იქ არ გაარუნდა მოხდეს გადატეხვა შვილებზე, მეუღლეზე, იმ ბრაზის, რომელიც არის. და არაფერი, ჩვეულებრივად უნდა იცხოვრო მეტი სიხარულით, მეტი, როგორ გითხრათ, მოსმენით, გაგებით, კონტაქტით და თან თავისუფლებით. თან ერთმანეთს ადამიანებმა უნდა მისცენ არჩევანის თავისუფლება, რაღაცა თავისი საზღვრები დაცული უნდა ქონდეს, არ უნდა უხეშად არ უნდა შეიჭრან ერთმანეთის საზღვრებში. და ეს არ არის რთული, ეს საკმაოდ ადვილია. სიყვარულს, რომელიც გახჩობს, ჯობია პატივის სემა, რომელიც საზღვრებს იცავს. ეს პიროვნული საზღვრები ძალიან მნიშვნელოვანია. და ამიტომ მე შენ მიყვარხარ და ამიტომ მე უკეთ ვიცი შენ რა გჭირდება, ამას ჯობია რომ მე შენ პატივს გცემ და ამიტომ მე მესმის შენი, აი ეს გზავნილი გაუშვა და მე რამდენადაც შემიძლია შენს გვერდით ვიქნები. მარინა კაჭარავას უსმენთ 106.9-ზე ყოველთვის მენანება თქვენი ეთერიდან გაშვება, მაგრამ საეთერო დრო იწურება. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ იმისთვის, რომ გამონახეთ, დრო იყავთ ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. და მეფიქრობ, ეს არის თემა, რომელიც ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია ადამიანების ცხოვრებაში, იმისთვის, რომ ააწყონ ურთიერთობები, თვითონაც დაალაგდნენ და რაღაცნაირად შემდეგ უკვე ყველანაირი წარმატება ამის შემდეგ მოდის რეალურად. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ჩემი დღევანდელი გადაცემა ამით დასრულებულია. შევხვდებით ერთმანეთს მომდევნო შაბათს ახალი თემით, ახალი ისტორიით, დროებით.